כן, כן, קלות אותם, אני מסתם שלא התאחדתי לי איך צריך לספיק מגעו אותי כדי, אלבט. מקס לא עצו... אני אלחד, אמר שלא התאחד, אני אלחד, אמר שלא התאחד, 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 როდესაც არის კოლექტივი, იქ იკვეთება, რომ ვიღაც არის პრივილეგირებული და მეორე ფენა არ არის პრივილეგირებული. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ბევრად მეც მუშაობენ ნაკლები ხელფასით, ვიზეც ლაპარაკობთ ახლა გილდებზე არ ლაპარაკობთ. ბევრად მეც მუშაობენ. დარბაზის მეთვალყურეები ჩემს აზრით არიან ზედმეტები, ეს თვითონ მუზეუმის თანამშრომლო, მუზეუმის სამსახურმა გადაწყვიტა და ისინი ხელშეკრულების გასვლისთანავე დატოვებენ თავიანთ სამსახურს. Tu kamu güçte ve mahtus kuat gibi bir kadar inat söylüyor. Tihe biraz uz veraya gidiyor bak halaks. Halak ya nere sana koya kuat insan gibi sayın ama siz miyirips subsidiyips zaten biyos. Gidiyip sen de kavşırıyor bit götürüp koyarız biz anet ro rahat sit komplekti sahiba. Gidiyip bir sistematik olarak muhit kovan kelpasız muhmat evas. Kondat sama sorumuzdan tıka o kadar skutası. Eka skutası ya da agma komplekt მოიმუნდომები შემდეგს, მაგრამ რაც შეეხება კადრების საკითხს, ციხე არის სეზონური სამუშაო. იქ არის სეზონური ტურიზმი, არის სეზონურად და იმ რაოდენობის გიდი ჩვენ შეიძლება არ დაგჭირდეს თქვენ ზამთარში. მაგრამ ეს იყო საკიდებული ციხეზე და ადამიანებს არაფერში უხადოთ ჩვენ ფული, ესეც არ იქნება სწორი, მაგრამ ჩვენ ვითვალისწინებთ ამ ადამიანების ფინანსურ მდგომარეობას. ამიტომ, ბატონო ილო, შეიძლება წინადადება, რომ ზამთრის პერიოდში იმ ადამიანებთან, ვისთანაც ხელშეკრულება არის დადებული, ხელფასი დაეციოთ, ახალი ხელშეკრულება დაეციოთ, გადით მათ ხელშეკრულების ვადა. ახალი ხელშეკრულება, ხო, გაზაფხულზე ისე, როდესაც სამუშაოები გახანგრძლივდება, ისე მოემატოთ ეს ხელფასი. მე არც არავისგან ჯერ კანონმდებლობას არ დავარვებ თავის თავად და რასაც კანონმდებლობა ითვალისწინებს, იმის მიხედვით მოიქცევით, მაგრამ არავისგან არ მოუთმენ ულტიმატუმების ენებით ლაპარაკს და რაღაც თემების ისე დაყენებას, რაც სწორი არ არის. მე ძალიან არ მომწონს და ძალიან ბევრი საყედური შემოდის თუნდაც გიდების მომსახურებაზე, ჩემთან პირადად. აქ რაზე არის ლაპარაკი? თვითონ ისტორიის გადაცემაზე, ძალიან ბევრი ფაქტების დამახინჯებაზე, რაც არ უნდა ხდებოდეს და იმაზე არის ლაპარაკი, რომ შევცვალო ასეთი გიდები მაშინ. ერთი წუთი, ერთი წუთი. და ძალიან ბევრი გიდი არის პირდაპირ გეტყვით აგრესიული თვითონ ტურისტების მიმართ, ძალიან ბევრი. და მე ამას ახლა აქამდე თავს ხურჭავდი ამაზე, თავს ხურჭავდი, ვითვალისწინებდი ამ ადამიანებს მდგომარეობას. მაგრამ ახლა ყველაფერი განხორციელდება იმის მიხედვით, როგორც ეს არის საჭირო. მიმდინარეობს გათახაზია საუბარი, ბატონო, ორასაკრებ სავარაუდოდ დარჩება, ეს ქალბატონო თამარ არის საკრებულოს თემა არის. ჩვენ რა თქმა უნდა დავაყენებთ საკეთს ისე 200,000-ზე, იმიტომ რომ ამ თუ ჩვენ ხედავთ უკეთეს გამარჯვებებსაც.